ჩემო მოყოლებდა მე წარმოვიდგინეთ city car driving-ს. პირველ ეპიზოდს და აქ მანქანები არ მაქვს ჩადებული. ამიტომ ესენია სულ. მე შეიძლება ჩავაგდო ეს ავტომატიკაზე თუ გინდათ რომ დავაყენოთ დააწყობდეთ ამას, მაგრამ მე მინდა იყოს თეთრი. დავიწყეთ. ყველა კომპიუტერზე შეცვლა. ესე იგი თამაშიც დავიწყებ მეგობრებო. ასე გადავგვქოთ და ეს რაძმელია მექანიკა აქ თქვენ არ იცით. გოთიშ აი ესეთი ნუბი ვარ. ახ ჩამიქრა ბიჭო. ჩხარებში აქ მისიებიც მაგრამ მე ვისაც ავარდო მოდი გავიკაჭავ რა. აი ამ ეს აღესვენ. ავაროთან მიგებთ რა მარუმები არის რა რომელიც ბიჭო იქ გავდივარ და რა პაურები მიგეჭა. აუ რემონტია ხებაცა. აუჩი. აუ ეს ნახატად არ ვიცოდი ჩეულებობა და რემონტია ვიღაცა. აუ თორე ვიდეოს გადავიღებდი ახლა და აუჩი. გაჩუმეთ. მართლა გაჩუმეთ. ხო, რატომ არ იდებოდა ამდენი ხანი ვიდეოები? სიცხე მქონდა, მაგრამ ვარშე ადგომის ხასიათზე არ ყავი, ლოგიში ვიყავ ყოველი. ახლა გასმივარ. ოღონდ ახლა შევეჭახო ვიღაც. ოღონდ ახლა თქო fuck. აი მეგობრებო მექანიკაზე გადავაყენე. და რა ვიცი. ეხლა შეიძლება უკეთესად ვითამაშო. არ გადათვები არ შეიძლება არაფერი მივგასოთ. ვახჩი. ავახს დავე. ავიდა. ვიდები ჩომეცე ჩამეგარი. მიდი დამტყველი ყველა. შეიძლება ყველაფერი ხო იცი? თუ გამოდარდა. ჭუერთხი კანუში რა პავაროთ. Okay, ja. Schon gut. Ach, shit. Picture no people. Ach, sleeves. Almak, so how long got more trivia და გადმორთვები და ისინი და რა ვიცი რამდენი დასტობება და გაჩუმე თქვენ კიდე რემონტი. აიგე?
გაგეჯამატორი. ნახეთ მე სედესები და რეები არა. ნახე მანქანას რო ჩაგდებ, ქესმა მანქანა ქეს დრიფტ აობს და ყველაფერი. და ვა. ვაცდა სულმაბე. გატიში. გამატარე გეხმე. ძლივს რა. ოდაიგ. გაიწეოდა რა მისია რუბობდა ჩემი კარი. ავიდა. გაჩვიდე გრებუტი თქვენი. აურა მაგარ დროს შევთე პაროტიგები. ვარა პიპილიაკ. აი ბოდიში მეთქი. ახველებისთვის. სამის იქნება ამ ვიდეოში. აუ ეს პროგრამორთო. არ ვიცი რა. კარგი, დღეს ჯობი ამით დაიმშვიდობოთ. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ხუში დალაიქეთ და კომენტარით და შემდეგ ვიდეოში მანქანები თუ ჩავაგდე კიდევ გადავიღებ ასეთ ვიდეოს. ნახვამდის.